დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. იპოთეკა, დასაკუთრებული უძრავი ქონება და კერძო მევახშეები. ვის ინტერესებში შედის თქვენი ქონების დაპატრონება და რა უნდა გაითვალისწინოთ იმ შემთხვევაში, თუ კი პრობლემების გადაჭრის ერთადერთი გზა საცხოვრებლის გიროვნობაში ჩადება. ნახოთ თათია ჩაფიჩაძის, გურამ ხუნდაძის და ნიკა შელიას სიუჟეტი. იპოთეკური სესხი უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი ისეთი სესხია, რომლის მიზნობრიობას უძრავი ქონების შეძენა წარმოადგენს. სესხის გაცემა შეუძლია როგორც ფინანსურ ინსტიტუტებს, ასევე კერძო პირებს. თუმცა მათ შორის მთავარი განსხვავება იმაში მდგომარეობს, რომ ბანკები კერძო მევახშისგან განსხვავებით იპოთეკური სესხის გაცემამდე მომხმარებლის შემოსავლებს და შესაძლო რისკებს დეტალურად სწავლობს. დამტკიცების შემთხვევაში კი სესხის მომსახურების დანახარჯი მთლიანი შემოსავლის 35%-ს არ უნდა სცდებოდეს. მაშინ როცა სხვა შემთხვევაში რისკები დაზღვეული არ არის. გარდა ამისა, უძრავი ქონებით უზრუნველყოფა ხშირად კაბალური ხელშეკრულებებით ნებისმიერი სამომხმარებლო სესხის აღების სანაცვლოდ ხდება, რაც დაზარალებულების რაოდენობას მნიშვნელოვნად ზრდის. დღეისათვის იპოთეკური სესხების 840 მილიონიანი პორტფელი აქვს დილის ბანკს, სადაც აცხადებენ, რომ გირავნობის უზრუნველყოფა ბანკისათვის გასესხებული თანხის უკან დაბრუნების გარანტია. თუმცა ბანკის რეგიონალური დირექტორი განმარტავს, რომ ეს მათ ინტერესს არ წარმოადგენს და პრობლემის არსებობის შემთხვევაში მომხმარებლებს ბანკებთან თანამშრომლობისკენ მოუწოდებს. არავინ არ არის დაინტერესებული სხვისი ქონების წართმევით, ეს არის საკმაოდ რთული პროცესი, პროცედურა, მოითხოვს ცალკე რესურსებს და ასე შემდეგ. ამიტომ მნიშვნელოვანია, თუ შემოსავლის რაიმე წყარო მაინც დარჩა, მივიდნენ დაელაპარაკონ ბანკებს და მოახერხონ რესტრუქტურიზაცია სესხის, გადავადება, საშეღავათო პერიოდის მოპოვება და ასე შემდეგ, რომ რაღაც პერიოდში დაალაგონ თავის ფინანსური მდგომარეობა და ჯამურად მოიხსნან ეს პრობლემები, ესე თქვა. იმ შემთხვევაში, თუ კი მომხმარებელი სესხის გადახდას ვერ ახერხებს, საქმე აღსრულების ეროვნულ ბიუროს გადაეცემა. სააღსრულებო ფურცელში კი იმ კონკრეტული ქონების დასახელებაა გათვალისწინებული, რომლის რეალიზაციაც უნდა მოხდეს. თუმცა მანამდე ხდება მოვალის ინფორმირება, საჭიროების შემთხვევაში კი საქმის განხილვაში მხარეთა ინტერესების დაცვის სამსახური ერთვება, რომლის ფუნქციას პრობლემის მაქსიმალურად დადებითად დასრულების ხელშეწყობა წარმოადგენს. მიუხედავად ამისა, 2011 წლიდან 2015 წლის ჩათვლით, მათ მიერ სულ 9378 უძრავი ქონებაა რეალიზებული. იმ შემთხვევაში, თუ მოვალე ნებაყოფლობით არ შეასრულებს მასზე დაკისრებულ ვალდებულებას, აღმასრულებელი ახდენს მოვალის ქონების მოძიებას, დაყადაღებას, შეფასებას და შემდგომში აუქციონზე რეალიზაციას. ამოღებული თანხიდან ხდება კრედიტორის მოთხოვნის დაკმაყოფილება და ნამეტი თანხა ერიცხება მოვალეს. თუმცა მხარეთა ინტერესების დაცვის სამსახური მაქსიმალურად ცდილობს თავიდან აიციოს ის ნეგატიური შედეგები, რაც შეიძლება მოყვეს საახსრებო წარმოების მიმდინარეობას და დასრულებას. დღეისათვის არასამთავრობო ორგანიზაცია თანადგომა და სამართლიანობაში იპოთეკით დაზარალებული 6000 პირი აღრიცხული. მათი 70% კი კერძო მევახშეებზე მოდის. ცენტრში არსებულ ვითარებას საგანგაშოდ აფასებენ და მიიჩნევენ, რომ გამოსავალი საკანონმდებლო კონტროლის გამკაცრება. აუცილებლად უნდა დარეგულირდეს, აუცილებლად საკანონმდებლო ცვლილებებია საჭირო, რომ მოვალე და გამსესხებელი თანაბარი უფლება მოვალეობებით სარგებლობდნენ. აუცილებლად უნდა იყოს ხელშეკრულებაში მითითებული საბანკო ანგარიში, სადაც მოხდება პროცენტის გადახდა, როცა უკვე მოვალეს ეწყება ვალდებულების შესრულების მომენტი, ვინაიდან ძალიან ხშირად ვაწყდებით ისეთ სიტუაციას, რომ გადახდილი თანხების უარყოფასაც კი ახდენენ მევახშეები. მომხმარებლებს იპოთეკის ხელშეკრულების გაფორმებამდე პირობების გაცნობისკენ მოუწოდებს იურისტი ლევან ალაფიშვილი. საქმიან დილასთან საუბრისას ალაფიშვილი ამბობს, რომ მესაკუთრემა აუცილებლად უნდა მიაქციოს ყურადღება იმას, თუ რა წესით და რა პირობების არსებობის დროს შეიძლება დაემუქროს მის ქონებას რეალიზაცია. გარდა ამისა, ქონებისა და აღებული ვალდებულებების მოცულობა ერთმანეთისაგან მნიშვნელოვნად არ უნდა განსხვავდებოდეს. რაც შეეხება საკითხის რაიმე ტიპის ადმინისტრაციული წესით დარეგულირებას, ალაფიშვილი ამბობს, რომ კერძო სამართლებრივ ურთიერთობებში ეს გადმოღებული ვერ იქნება. ამ შემთხვევაში ქონების რეალიზაციის დროს მესაკუთრეს რჩება უფლება, მაგალითად თვითონაც მიიღოს მონაწილეობა აუქციონში, თუ კი აუქციონი გამოცხადდა და მეორე რეალიზაციის შემდგომ დარჩენილი თანხა, რაც აღარ არის საჭირო ძირითადი ვალდებულების გასასტუმრებლად, უბრუნდება მესაკუთრეს. აქ ყველაზე მთავარი არის ის, რომ მოსახლეობას არ აქვს სწორი წარმოდგენა. ანუ ცნობიერების დონე არის ძალიან მაღალი, შესაბამისად რისკები არის ძალიან მაღალი, რითაც სარგებლობენ ის ადამიანები თუ კომპანიები, რომელსაც უფრო მეტი ინფორმაცია და ცოდნა თუ გამოცდილება ამ სფეროში.
აღსანიშნავია, რომ აუქციონის წესის მიხედვით 2015 წელს რეალიზებული უძრავი ქონების რაოდენობა 1400-ს ადგენდა. 51,1% შემთხვევაში კრედიტორი ფიზიკური პირი იყო. კომერციული ბანკების მაჩვენებელი 27,4%-ს, მიკროსაფინანსოების 16%-ს, ხოლო სხვა იურიდიული პირების წილი 5,5%-ით განისაზღვრებოდა. 2016 წლის 1 აპრილის მდგომარეობით ეროვნული ვალუტით გაცემული უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი სესხები 1 წლით და მეტი ვადით 1,394,980,000 ლარში ადგენს, ხოლო უცხოური ვალუტით გაცემული სესხების მოცულობა 6,439,000,000-ია. და მნიშვნელოვან რჩევებს ველით გიორგი კეპულაძისგან, ჩვენი ფინანსური მრჩეველია, რომელიც ყოველ ორშაბათს ჩვენთან ერთად არის და ძალიან საინტერესო რჩევებს გვაძლევს. დილა მშვიდობის, გიორგი, დიდი მადლობა. მობრძანებისთვის, ზოგისთვის შეიძლება ითქვას მომგებიანი გარიგება, ზოგისთვის უკვე კრახად ქცეული იპოთეკური სესხი, პრინციპში ასეთ შეგვიძლია განვიხილოთ. რას ნიშნავს და რა პირობებში უნდა ავიღოთ იპოთეკური სესხი? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმები ჩვენს მაყურებლებს. ძალიან მძიმე თემაა, რა თქმა უნდა. ყველაზე მძიმე ჩვენ გვახსოვს რომ ეს იყო პოლიტიკური რაღაც დაპირებების, საარჩევნო დაპირებების თემაც, რაღაცა თავის იაფი კრედიტები ასე შემთხვევაში. თუმცა როგორც ვაკვირდებით, იმ ადამიანების პრობლემა, რომლებსაც ჰქონდათ სესხი აღებული და ვერ დააბრუნეს და შემდეგ მათ ჩამოართვეს უძრავი ქონება, ამას შემდეგ ფაქტობრივად არ გადაიჭრა, არის საუბარი რაღაც საკანონმდებლო ცვლილებებზე, მაგრამ იმდენად დიდი თანხა საჭირო იმისთვის, რომ ყველა დაკმაყოფილდეს, სახელმწიფო ალბათ ამას თავის თავზე ვერ აიღებს. თუმცა ალტერნატიული შეთავაზებები არის, მაგრამ ალბათ საკმაოდ არის. ეს არის ძალიან ზღვაში წვეთი შეიძლება ითქვას. უბრალოდ პირველ რიგში რა თქმა უნდა ყოველთვის გასათვალისწინებელია, როდესაც სესხს ვიღებთ, ამ თანხას რა თქმა უნდა უკან დაჭირდება დაბრუნება. ხშირად განსასაზღვრია ამ სესხის მიზნობრიობა და მეც არ მინდა რაღაცა სიცრუეში შევიყვანოთ მაყურებლები და მოვატყუოთ, რომ აი ყველაფერი კარგად იქნება და რაღაც ახლა კიდევ ვიღაც ახალი პარტია დაგპირდება თქვენ სესხების დაფარვას და ის აუცილებლად დაგიფაროთ. არავინ თქვენ სესხებს არ დაფარავს სამწუხაროდ. საკუთარი თავის იმედი გვაქვს? საკუთარი თავის. რას ნიშნავს იპოთეკური სესხი? ვიცით ხო? იპოთეკური სესხი ზოგადად არის კონკრეტული მიზნობრიობის სესხი და არა უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი სესხი. იპოთეკი დატვირთვა ხდება ქონების საბანკო სესხი იპოთეკური. ეს არის კონკრეტული მიზნობრიობა, როდესაც უნდა შეიძინო ან ვთქვათ გაარემონტო უძრავი ქონება. ჩვეულებრივად უძრავი ქონებით უბრალოდ უზრუნველყოფილი სესხი, რომელსაც არ აქვს მიზნობრიობა, ეს შეიძლება იყოს სამხარებელ ტიპის სესხი. იმას, რასაც კერძო მევახშეები, ეგრეთ წოდებული ფიზიკური პირები იპოთეკურ სესხს ეძახიან და სადღაც ჯიხურებზე გვინახავთ ჩვენ წარწერები ალბათ, ხო? იპოთეკური სესხი, ჯიხურში რო იპოთეკურ სესხს აიღებ, ალბათ ნელ-ნელა უნდა იგრძნო, რომ შეიძლება რაღაც პრობლემა წარმოიქმნას. ხო? ეს ბანკი არ არის, ეს არის ჯიხური, სამწუხაროდ, არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ. მაგრამ ეს არ არის ტიპიური იპოთეკური სესხი, ეს არის უბრალოდ უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი სესხი. და სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში კერძო მევახშეების პირდაპირ ინტერესს წარმოადგენს ამ უძრავი ქონების დაპატრონება. რაში ჩდება ეს? მოკლედ ვიტყვი და მოგისმენთ. იმაში რომ უძრავი ქონების შეფასების შემდეგ, თქვათ, როდესაც შეაფასებენ უძრავ ქონებას, დაახლოებით მის მესამედ თანხას ან მაქსიმუმ ნახევარს აძლევენ სესხებას. შესაბამისად, იმ შემთხვევაში თუ დაჭირდება, თქვათ, კერძო მევახშეს ამ ქონების გასხვისება, ან სასამართლოს ან აღმასრულებლის გზით, ის ყველა ვარიანტში რჩება მოგებული. მით უმეტეს მისი საპროცენტო განაკვეთი არის ძალიან მაღალი. გიორგი, ამ შემთხვევაში ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, რომ თქვათ, თუ ბანკი არ გვაძლევს სესხს, ესე იგი ჩვენ არ ვართ გადახდისუნარიანები და უნდა გავითვალისწინოთ, რომ არ უნდა წავიდეთ სხვაგან და არ უნდა ავიღოთ ისეთ სესხი, რომელიც ჩვენ მომავალში დავგვაზარდებს. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც არის გამოუვალი მდგომარეობა, ადამიანები აკეთებენ ამას, მიდიან კერძო მევახშეებთანაც ბუტკაშიც, თქვათ, რაც ჯიხურშიც, რაც ვახსენეთ და აკეთებენ ამას, იმიტომ რომ არის განსაკუთრებული აუცილებლობა. ამ შემთხვევაში, თქვათ, მოხმარებელს ადამიანს, რომელსაც აქვს დატვირთული ქონება იპოთეკით, რა უფლებები აქვს და თქვათ, როგორ უნდა გამოიყენოს ის თავის სასარგებლოდ, რა უნდა გააკეთოს, რამე მექანიზმი თუ არსებობს საკანონმდებლო, ან თუნდაც ფინანსური რამე ისეთი, რომელიც დაეხმარება მათ იმაში, რომ არ დაკარგონ უძრავი ქონება. პირველ რიგში სასურველი ალბათ, რომ სესხის თანხის დაფარვა რაღაცა გრაფიკში გადაერაცხდეს. თავიდან როდესაც თუნდაც კერძო მევახშე ფიზიკურ პირთან იღებს, რაღაცა ანუ იტეც, რასაც ბანკები ეძახიან, რომ გრაფიკი რაც ვიცით ეს, რომ ყოველთვიურად თან ძირს ფარავ და თან პროცენტს
აი ასეთი თუ შეიმუშავს რაღაც თქვა 1 წლიანს ან 2 წლიანს, ხო? რომ ეტაპობრივად, იმიტომ რომ ხშირად ხდება ადამიანს აქვს თქვა $10,000 აღებული ვალი, თვეში საშუალოდ 2-3%-ში და ის ყოველთვიურად დაახლოებით $200-300 გამსესხებას კრედიტორს აძლევს. ეს ძირი თანხა რჩება და $10,000 იმ ადამიანისთვის, რომელსაც ბანკმა სესხი არ მისცემს, რომელიც უკიდურესად გაჭირვებულია, არის ძალიან დიდი თანხა ერთიანად დასაფარავ. თუ ეს გადანაწილდება გონივრულ ვადაზე, მაშინ უფრო შესაძლებელია. სწორედ ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, და საპროცენტო განაკვეთი მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა ზედაზღვარი დაწესებულია და ეს არის დაახლოებით 3.5-4% ყოველ თვეში, ოღონდ თვეში ესაუბარი და წლიურად დაახლოებით 36 მინიმუმ 36% გამოდის, ძალიან მაღალი საპროცენტო განაკვეთია. თანახარ არის კლებადი ძირი, ანუ როდესაც ამ $10,000-დან ნერმილა რომ ძირსაც აკლდება, შემდეგ პროცენტი დაიხსნება უკვე 9,000 რაღაც თანხი. აქ ამ შემთხვევაში ეს არ ხდება, რაც ხდება თქვა ბანკების შემთხვევაში. ამიტომ წარმოიქმნება პრობლემა. ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება. ასევე ძალიან ყურადღებით წავიკიდოთ ხელშეკრულება. ჩვენს ორგანიზაციაში ცხელი ხაზი გვაქვს საკონსულტაციო ცენტრი. მოდიან ადამიანები და ამბობენ, რომ ჩვენ პირდაპირ გადავუფორმეთ სესხის სანაცვლოდ უძრავი ქონება და გვეუბნებოდნენ რომ აი სანამ სესხი იქნება იყოს ჩემს სახელზე და აი მე რაღაცა ეს რა თქმა უნდა არ შეიძლება არავის ასე არ უნდა ვენდოთ კარგად უნდა შევამოწოთ თქვათ ქონებას რომელსაც დებს თქვათ წინასწარ არ უნდა იყოს სხვა იპოთეკი დატვირთულ და კიდე სხვა სამ პრობლემა არ წარმოგვექმნას ამას კრედიტორი შეამოწევს რა თქმა უნდა აი ამ ყველაფერ დეტალებს ფინანსურ დეტალებს ყურადღება უნდა მივაქციოთ არის თუ არა გამოსავალები რომ თქვათ მანამ სანამ თქვათ სესხი გახდება პრობლემური და დაიწყება შემდეგ ხადაღა ასრულების ეროვნულ ბიურო დაიწყებს თქვა საქმიანობას და მოქმედებებს რაღაცნაირად რო ხვდებით რომ ვერ ვიხდით გავყიდოთ ეს უძრავი ქონება და თქვა რა სხვაობა იქნება სესხსა და უძრავი ქონების გასაყიდფას შორის ეს სხვაობა მაინც დავიტოვოთ და ეს იქნება თუ არა გამოსავალი ასე ვიცი რომ ბევრმა თქვა დააგვიანა და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა აი ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება თუ უკვე ვატყობთ რომ ვეღარ ვახერხებთ სესხის გადახდას და უკვე ვალისთვის ძალიან იზრდება რა თქმა უნდა ჯობია რომ ჩვენ თვითონ მოვახდინოთ უძრავი ქონების რეალიზაცია რადგან კერძო მევახშეების უმრავლესობა ძალიან ჟარგონს ვიხარ შეკრულია პირდაპირ ეგრეთ წოდებულ მაკლერებთან რაღაცა შრალხიძე ერთად განან ვიღაცა ყიდის ქონებას ვიღაცა შუამავალია და ძალიან თაღლითური სქემების არის შემთხვევაში რადგან სიუჟეტშიც იყო საუბარი და საუბარი იყო იმაზე რომ ყველაზე დიდი პრობლემა სწორედ დასაკუთრებული ქონების მხრივ არის კერძო მევახშეებთან დაკავშირებით და არა ბანკებთან და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებთან რომელსაც ძალიან რთული პროცედურა აქვს განსაკუთრებით ბანკებს ძალიან რთული პროცედურაა თქვა იმის რომ ვიღაც ურჩევნია გადაუხადო ხო და მე შემდეგ კიდე გაუყიდო და გამოასახლო ადამიანი ასეთ შემთხვევები ძალიან ნაკლებია უკვე აუქციონის წესით გაყიდულ უძრავ ქონებაში უდიდესი წილი სწორედ კერძო მევახშეებზე მოდის და ეს არის მე მესმის ბეკა თქვენ აღნიშნეთ რომ ძალიან ხშირია როდესაც მიზნობრიობა ისეთი აი მაგალითად ვიღაც იყო რომ საპროცესო გარიგებისთვის იღებდნენ ასეთ ეს კურნალობისთვის რომელსაც შეიძლება ბანკმა მისცეს რაღაც ნაწილი მაგრამ წლიანად არ იყოს და ადამიანს აქვს ქონება და ჩვენთან ხშირად მოდიან აი ბანკი რატო არ მაძლევს ეს შემოსავალი კი არ მაქვს მაგრამ ბინა მაქვს მარტო ბინისთვის ბანკი სესხს არ მოხსენს რა თქმა უნდა ბანკი არ არის ლომბარდი სადაც ბინას ჩადებ ან რაღაცას და გამოიტანს ეს ბანკს სჭირდება აუცილებლად ყოველთვიური შემოსავალი უნდა დაადასტურო და მხოლოდ ამ შემთხვევაში სამწუხაროდ საბედნიეროდ არ ვიცი არსებობენ კერძო მევახშეები ან მიკროსაფინანსოების პრინციპში ზოგიერთი რომელიც ბინის ანსოდ მისცემენ ფულს ასე და მაგრამ ეს არის ზუსტად და სწორედ ეს არის პრობლემა რომ მხოლოდ უძრავი ქონების სანაცვლოდ როდესაც ბანკმა სესხი არ მოხდეს ესე იგი შენ ვერ გადაიხდი ამ სესხს უძრავი ქონება არ ნიშნავს რომ შენ გაქვს შემოსავალი ამაზე თუ აქირავებ ამ უძრავ ქონებას და ან რაღაცა შენ თვითონ სავაჭრო ცენტრი მოაწყოს სიტყვაზე ან რაღაცა მუშაობ მაშინ კი ბატონო მაგრამ მხოლოდ უძრავი ქონება რომ არის სადაც საცხოვრებელი ბოლო საცხოვრებელი სახლია მხოლოდ ამის სანაცვლოდ ძალიან რთულია მე არ გაიგოს მაყურებელმა ისე რომ წინააღმდეგი ვარ ზოგადად ამ ბიზნესს სოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში არსებობენ კერძო დამკრედიტებლები, კერძო გამსესხებლები და კერძო მსესხებლები. არიან ადამიანები, ვისაც არ უყვართ ახლა ბევრი საფრთხის მოგო. საზღვარგარეთ ჩვენ კიდევ ადვილია ბანკში სესხის აღება და პროცესი. საზღვარგარეთ ჩვენ მქონდა იპოთეკურ სესხების აღება, ყოველში ერთი თვე ჭირდება პროცედურებს, რა მთელი იპოთეკი დატვირთვას და ბანკური სესხი გადაგჭიროს. ხო, ეს არის. გიორგი, რაოდენობრივად მცირდება თუ იზრდება იმ ადამიანების რიცხვი, ვინც თქვათ კერძო მევახშეებს მიმართავს? არ არის, აი ყველაზე დიდ პრობლემას შევეხეთ ახლა. არანაირი აღრიცხვიანობა არ
არსებობს. რა პორტფელს ფლობენ ეს სექტორი, პორტფელს ფლობს, რამდენი სესხია გაცემული, რამდენი ადამიანზე არ არსებობს ეს სტატისტიკა, ვიცით მხოლოდ ყოველწლიურად რამდენ უძრავ ქონებას ეკაპატრონებენ, ისიც აუქციონის წესით. ესეც შეიძლება არ იყოს ზუსტი რაოდენობა, იმიტომ რომ ბევრი ქონება შეიძლება პირდაპირ აღსრულების წესით გაიყიდოს, ზოგი ქონება არის შეიძლება რომ ეროვნულ ბანკს არ აქვს ეს და ეროვნულ ბანკს არა კონტროლებს არავინ არანაირად არ რეგულირდება. პრობლემაც ეს არის. როდესაც ჩვენ აი თქვა ონლაინ სესხებზე საუბრობდით, ხო, ერთ-ერთი პრობლემა არის, რომ აღრიცხვიანობა არ არსებობს, სტატისტიკა არ არსებობს, რა პორტფელს ფლობენ, რამდენი სესხია გაცემული, რაც გამჭვირვალეა თქვა ბანკების, მიკროსოფინანსო ორგანიზაციების. ვიცით თქვა რამდენი სესხია პრობლემური, ვიცით რამდენი სესხი რა მოცულობის თანხა გაიცა, მაგრამ არ ვიცით თქვა როგორ ნაწილდება ეს რა თქმა უნდა, სწორედ ესეც ქმნის პრობლემას, იმიტომ რომ მათთან სამწუხაროდ მიდის ძირითადად საშუალო და დაბალ შემოსავლიანი სეგმენტი მოქალაქეების, რომლებსაც უკვე სხვა გზა სამწუხაროდ აღარ დარჩენს. ანუ შესაძლებელია ეს ბიზნესი არსებობდეს, მაგრამ გარკვეული ჩარჩოებში უნდა მოექცეს ალბათ მე ძალიან გამიჭირდება კონკრეტული რეცეპტების გაცემა, მაგრამ ერთ-ერთი გამოსავალი ისევ ამ შემთხვევაში როგორც სხვა შემთხვევაში ეს არის მოსახლეობის ფინანსური განათლების ამაღლება, ცოტა გრძელვადიანი პერსპექტივა, მაგრამ სხვა გამოსავალს მე სამწუხაროდ ვერ ხედავ, რომ მოსახლეობის შემოსავალი უნდა გაიზარდოს და ის უნდა იყოს ფინანსურად განათლებული და რა თქმა უნდა საბოლოოდ გამოსავალი არის მაღალ ეკონომიკურ რა თქმა უნდა და ამ ეტაპზე შეგვიძლია რჩევა მივცეთ მოსახლეობას, რომ კერძო მევახშეებს თუ კი არის გამოუვალი მდგომარეობა არ მიმართონ სხვა შემთხვევაში. ხო, ეცადონ რომ არ მიმართონ, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ეს სამწუხაროდ სავალალო სრულდება ხო. ან რაღაც პირობები იყოს ისეთი, რომელიც სესხებელს ამ პირობებზე ესეც სავაჭრო საგანია, შეიძლება სხვასთან წახვიდეს, სხვასთან უფრო იაფად. რა თქმა უნდა. მადლობა გიორგი კეპულაძე იყო ჩვენთან ერთად როგორც ყოველთვის ყოველ შაბათს ერთი კვირტა მშვიდობით გიორგის და დილის ფინანსურ მრჩეველს.